Moana. Okeanem shinagirchia. Ripebis mkhares gaeshure. Daga dagwarchine. Lue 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 lue. Mili mili mili. Maui. Ghmetet mas sakshukrad mi bodzes. Maui, sqvisa da karisatas tslovane naqevar ghmerto. Me Moana var da. Gmira tsodebule. რა? რა და მაუი ზღვისა და ქარისათა სლოვანი? ნახევარ ღმერთი და გმირაცოდებული მეთქე. გააგრძელე. ახლავე ნავში ჩაჯაკი. აუ! ამ ლაწირაკთან ერთად არც დაწავა. ეი! არ მოიწინო. ოკეანე ჩემი მეგობარია. ესე იგი, კარგად იყავი. ძალიან რთული და სახიფათო გზაგველის. შენ რა, გეშინია? ორნაირად. გაგინუის და ზოოტოპიას შემქმნელებისგან. მოვედით, მეგობრები. მაის დაბაიც ყველაზე ფაფუკად გილას. Moana's თავგადასავალი და ასე დავეშვი ძირს 1 დეკემბრიდან.